ალბათ პირველი, რასაც ხაზი უნდა გაესვას, ეს არის პარადიგმული ცვლილება ჩვენ სივრცეში, მაშინ როცა ბიზნესი გადაიქცა მომხმარებლიდან კონტრიბუტორად. შეიძლება ითქვას, და მან აიღო პასუხისგებლობები გარკვეულ ფუნქციებზე ამ ეკოსისტემის ფუნქციონირების, გამართული ფუნქციონირებისთვის. ჩვენ ადრეც ვისაუბრეთ თქვენს ეთერში, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ წლის განმავლობაში დუოებზე, დარგობრივი უნარების ორგანიზაციების ჩამოყალიბებაზე. ეს გახლავთ ქოლგა ორგანიზაციები, რომლებიც ამა თუ იმ სექტორში ქმნიან, ასე ვთქვათ, ამ ქოლგა ორგანიზაციებს ქმნიან სექტორში ძირითადი მოთამაშე ასოციაციები, გაერთიანებები, ბიზნეს გაერთიანებები, და სწორედ ეს ორგანიზაციები, ეგრეთ წოდებული დუოები, მომავალში მოგვევლინებიან იმ აქტორებად, ვინც ადგენს თამაშის წესებს ამ დარგში, უნარების კუთხით, ასე ვთქვათ, ადგენს სტანდარტს და ამბობს, რა უნდა იყოს ეროვნული სტანდარტი, ეროვნული პროფილი ამა თუ იმ პროფესიისა, კოორდინაციას უწევს სამუშაოზე დაფუძნებულ სწავლებას და ასევე ღებულობს მონაწილეობას სტუდენტთა შეფასებაში, განსაკუთრებით კი საბოლოო შეფასებაში. ეს საერთაშორისო პრაქტიკაზე დაყრდნობით ხდება ეს? დიახ, რა საკურველია. და ჩვენ სიმართლე გითხრათ, როცა დავიწყეთ ამ კონცეფციამ მოდელზე მუშაობა და ამ მოდელზე გადაწყობა, არ ქონდა იმის იმედი, რომ პირველივე წელს შევძლებდით ვთქვათ, რამდენიმე დუოზე მეტი სექტორის, ასე ვთქვათ, გაერთიანებას დუოს ფორმატში. და აღმოჩნდა, რომ წელს ფაქტობრივად 9 დუო უკვე ჩამოყალიბდა, 9 სექტორმა უკვე გამოთქვა მზაობა, რომ გარკვეული პასუხისგებლობები აიღოს თავის თავზე და უფრო პროაქტიულად ჩაერთოს ამ პროცესში. ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ უნარების კუთხით უზარმაზარი გამოწვევებია ჩვენს დასაქმების ბაზარზე, არის სამუშაო ძალის გადინება, არის სტრუქტურული უმუშევრობა, შეუსაბამობა სხვადასხვა კუთხით მოთხოვნებსა და მიწოდებას შორის. შესაბამისად, ბიზნესმა დაინახა ამ შეთავაზებაში სახელმწიფოს მხრიდან, დაინახა რეალური სარგებელი, დაინახა შესაძლებლობა პროფესიული განათლების რესურსის მაქსიმალურად გამოყენების და ფაქტობრივად ჩვენ გადავედით ამ ახალ მოწყობაზე და ახალი ტიპის თანამშრომლობაზე. რაც შეეხება შედეგებს, რა მოგცა ამან, მიუხედავად იმისა, რომ ეს მოდელი ახალია, მოქმედებულია, მაინც ყველა პარამეტრის მიხედვით, ყველა ინდიკატორის მიხედვით წელს დაფიქსირდა გაუმჯობესება. გაიზარდა 50%-ით გაიზარდა მომზადება გადამზადების პროგრამებზე, ბიზნესის ჩართულობა და პროგრამების რაოდენობა, რომელსაც ვაწვდით. გაიზარდა მომართვიანობა პროფესიულ განათლებაში 30%-ით დაახლოებით, გაიზარდა მსურველთა, რეგისტრანტთა რაოდენობა პროფესიულ განათლებაში. ყველა ასევე დუალური განათლების რაოდენობაც გაიზარდა, შეთავაზებული სტუდენტური ადგილების რაოდენობა 36%-ით. იმის თქმა მინდა, რომ ამ ახალმა ფორმატმა, შეთავაზებამ, გახსნილობამ, ასე ვთქვათ, თანასწორი თანამშრომლობის თვის მზაობამ, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ასევე ამისათვის ძალიან მკვეთრი ნაბიჯების გადადგმამ, რეალურად ბიზნესი გააქტიურა მათი მხრიდან. ძალიან ბევრია ინიციატივები და ჩვენ შევთავაზეთ ასევე მოქნილი მექანიზმები, როგორ შეიძლება მათ მოკლევადიან თუ გრძელვადიან საჭიროებებს ვუპასუხოთ. თუმცა გარდა ამ კომპონენტისა, რაც ვთქვათ, მოწყობას ეხება და თანამშრომლობის ახალ ფორმატებს ეხება, რაც სააგენტომ ამ ერთი წლის მანძილზე შეძლო და შექმნა, გარდა ამისა თქვენ ახსენეთ კიდევაც შესავალში, არის სოციალური განზომილება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ შეიქმნას სტუდენტებისათვის მიმზიდველი სერვისები და ის გარემო, სასწავლო გარემო, რომელიც რაც შეიძლება მეტ ახალგაზრდას და მათ შორის დასრულსაც სხვადასხვა ტიპის პროგრამებზე მოიზიდავს, დაამაგრებს სწავლის ბოლომდე, იმიტომ რომ გადინების მაჩვენებელიც საკმაოდ მაღალი გვაქვს. მოგეხსენებათ, ჩვენ ამაზეც გვისაუბრია. ამიტომ ეს დამაგრების სერვისებიც მნიშვნელოვანია და ბოლოს ტრანზიციას, ანუ შრომის ბაზარზე გადასვას და მათ წარმატებით, ასე ვთქვათ, ეკონომიკურად გააქტიურობას შეუწყობს ხელს. ამაზეც ვისაუბრეთ ჩვენ ამ შეჯამების ფარგლებში და ვისაუბრეთ იმ სიახლეებზე, რაც სააგენტომ შესთავაზა საზოგადოებას ამ ერთი წლის მანძილზე. განსაკუთრებით უნდა გამოვყო და ხაზი გავუსვა სახელმწიფო ენის პროგრამას, რომელიც სააგენტომ შექმნა სამინისტროსთან და სხვა უწყებებთან თანამშრომლობით. ეს არის
ძალიან მოქნილი მოდელი იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანაში ცხოვრებმა, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებმა, ასევე ვთქვათ მიგრანტებმა და სხვა ენის არმცოდნე პირებმა მიიღონ წვდომა სახელმწიფო ენაზე და ამით მათ გაეხსნათ კარიერული შესაძლებლობები და აქტიურად შემოვიდნენ ჩვენს სისტემაში. რა თქმა უნდა, ეს აქამდეც ჰქონდა, ოღონდ ეს იყო ინტეგრირებული პროფესიულ პროგრამაში და ქმნიდა ძალიან, და თანაც ეს კურსი არ გახლდათ ფორმალიზებული. ის კურსი, რომელიც ახლა შეიქმნა, არის დონეების მიხედვით ჩაშლილი, შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტს და ასევე ეროვნულ ენის სტანდარტს, რომელიც ენის დეპარტამენტის მიერ არის დამტკიცებული და გვთავაზობს სრულიად განსხვავებული, ძალიან მოქნილი ფორმით ენის სწავლების შეთავაზებას. ამდენად მოთხოვნადი არის ეს პროგრამა? ჯერ ხომ არ დაწყებულა დანერგვა. წელს ეს პროგრამა შეიქმნა, ეს იყო ძალიან დიდი სამუშაო. შეიქმნა 4 დონის პროგრამა, 4 განსხვავებული მოდული, თავისი რესურსებით, თავისი ტრენინგ პაკეტებით და 2023 წლიდან უკვე დაიწყება ამ პროგრამის დანერგვა კოლეჯებში და სააგენტო კოლეჯებს დაეხმარება და ასევე სხვა ფორმალურ საგამათლებლო დაწესებულებებს, ვინც სურვილი იქნება, დაეხმარება ამ პროგრამის დანერგვაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ზოგადად გავაფართოვეთ ინკლუზიური განვითარების ცნება პროფესიული განათლების წიაღში. გამოვყავით განსხვავებული საჭიროებების და დამატებით საჭიროების მქონე ჯგუფები და დავიწყეთ მათზე კონკრეტულად მორგებული სერვისების განვითარება. სსსმ-ში შემოპირებისთვის, სპეციალურ საგამართლებლო საჭიროების მქონე პირებისთვის დავხვეწეთ და გავაფართოვეთ სერვისები, შევქმნით სპეციალური, ასე ვთქვათ, ინკლუზიური განათლების სპეციალისტებისთვის კარიერული განვითარების შესაძლებლობები, აქვე დავიწყეთ მუშაობა განათლებისა და დასაქმების ზღვარს მიღმა მყოფი ახალგაზრდების ჩართვაზე სხვა უწყებებთან ერთად და ევროკავშირის ხარდაჭერით და ასევე ამ მიმართულებით ფიქრობთ და უფრო სწორად უკვე კონცეფცია გვაქვს ფსიქოსოციალური სერვისების დასანერგად კოლეჯებში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თანამედროვე ახალგაზრდას მხოლოდ კარგი ხარისხის სწავლება არ აკმაყოფილებს, მისთვის სრულყოფილი გარემო უნდა შეიქმნას იმისთვის, რომ მას მიუხაროდეს სასწავლებელში, გარდა ამისა მან მიიღოს დამატებითი მხარდაჭერა, როცა მას რაღაც უჭირს. და რაც შეეხება ახსენეთ 9 სექტორი, რა სექტორებზეა საუბარი, რა არის ის მთავარი სექტორები, რაც დღეს პროფესიულ განათლებაში ყველაზე აქტუალურია საქართველოს? ჩამოგიტვირთ ამ 9, ასე ვთქვათ, მოწინავე სექტორს. ეს გახლავთ სოფლის მეურნეობა, აგროდუო იყო ერთ-ერთი პირველი დუო, რომელიც საერთოდ ეს კონცეფცია საერთოდ გამოიცადა. შემდგომ ჩვენ გვაქვს სამშენებლო დუო, მშენებლობისა და ინფრასტრუქტურის დუო, არის მეღვინეობაში დუო, გახლავთ, არ გამომჩეს ჩამოთვალო, ენერგეტიკაში, ტურიზმის მიმართულებით, ჯანდაცვისა და პერსონალური სერვისების მიმართულებით, სპორტის მიმართულებით, IT მიმართულებით, საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით და ასევე ზარეულის პროფესია იყო ერთი პერიოდი. ეს არის ტურიზმის სფეროს მიკუთვნებული დარგი გახლავთ, რომელიც ძალიან პოპულარულია და ეს არის მასიურად იყო კადრების გადინება წელს საუბრობდნენ სფეროს წარმომადგენლები. გადინებაც და შემოდინებაც შეიძლება ითქვას, რომ ფაქტობრივად მოთხოვნა რაც არის საზოგადოების მხრიდან და ბიზნესის მხრიდანაც მათ შორის, ჩვენ მიწოდებით ვერ ვფარავთ სათანადოდ. სწორედ ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამით დაიწყეს საუბარი, რომ ბიზნესთან ერთად ჩვენ შევქმნათ ინოვაციური და განსხვავებული მიწოდების მექანიზმები, რომ მხოლოდ არ ვიყოთ საგანმანათლებლო დაწესებულებებში, თქვათ ფორმალური განათლების სივრცეში გადამზადების იმედად. ანუ ჩვენ უნდა შევქმნათ ცოტა განსხვავებული მოდელებით, სადაც თქვათ ბიზნესი შემოვა თანაგანმახორციელებლად, ან სრულად განმახორციელებლად და ამით შექმნის დამატებით ადგილებს ტრენინგისთვის. ანუ რომ წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის ერთი მთლიანი წარმადობა, ასე ვთქვათ, ქვეყნის პარლებში, მაგალითად ისე მზარეულის მაგალითზე რომ დავრჩეთ, ხომ? მზარეულის შემთხვევაში თუ ჩვენ კოლეჯებში გვაქვს მაგალითად პირობითად 1000 ადგილი, რომ გადავამზადოთ ერთდროულად,
მზარეულები. მაგრამ სიტყვაზე ეკონომიკა სჭირდება 10000. ამ შემთხვევაში ჩვენ თუ შემოვიამხანაგებთ ბიზნეს სექტორს, გავზრდით, გავაორმაგებთ, გავასამმაგებთ, გავახუთმაგებთ იმ ადგილების რაოდენობას, რომლებზეც ერთდროულად შეიძლება ისწავლონ ამ ადამიანებმა, ოღონდ უფრო მეტად სამუშაო ადგილზე დამაგრების და დასაქმების ალბათობაც ამ დროს იზრდება, იმიტომ რომ აფილირება სექტორთან უფრო სწრაფად ხდება, საწარმოსთან, საწარმოც ხედავს და რეკრუტმენტის ხარჯსაც ზოგავს, ასე ვთქვათ, საწარმო ამ შემთხვევაში და თანაც თავისი გემოვნებით, ასე ვთქვათ, და თავის საჭიროებებზე მორგებით ახერხებს ამ ადამიანების გადამზადებას. თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან გახსნილები ვართ და მოქნილები ვართ. არ გვაქვს რომ აი მარტო მხოლოდ მომზადება, გადამზადება, დუალური განათლება და ვთქვათ სხვა მოდალობას არ განვიხილავთ. რეალურად კოოპერაციული განათლების ცნება, რომელიც ახალმა რეგულაციამ გააჩინა, არის ძალიან ფართო, მრავალფეროვანი და ძალიან მრავალი ტიპის მოდალობის გათვალისწინების შესაძლებლობას გვაძლევს. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით ბიზნესს და ვეუბნებით სექტორს, რომ და ვთავაზობთ მათ, რომ მოდი დავსხდეთ, მოვისმინოთ თქვენი ასე ვთქვათ, მოცემულობა, თქვენი გამოწვევები და ერთად მივაგნოთ იმ მოდალობას თქვენი პროფესიის სპეციფიკის გათვალისწინებით, რა გჭირდება თქვენ. და ეს მოდალობა რეგიონიდან რეგიონში, სექტორიდან სექტორში, საწარმოდან საწარმოშიც კი შესაძლოა იყოს განსხვავებული, მრავალფეროვანი და მორგებული მათ საჭიროებას. მთავარია, რომ ამის შესაძლებობა გვაქვს, რომ ესეთი მოქნილი სერვისი შევთავაზოთ ბიზნესს და რაც დაგვრჩენი არის ის, რომ ჩვენც ვიყოთ პროაქტიული ბიზნესთან და გავიდეთ მათთან და ასევე ვთხოვოთ ბიზნესსაც, რომ მოგვაკითხოს ასეთ შემთხვევებში და ერთად მოვიძიოთ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები მომავალი თანამშრომლობის და სწრაფად და მყისიერად მათი საჭიროებების.